ხშირად გაწუხებთ მუცლის ტკივილი, შებერილობა, დიარეა ან შეკრულობა, წონის კლება, სისხლი ფეკალურ მასებში, ქრონიკული ანემია, სისუსტე. ეს ჩივილები საჭმლის მომნელებელი სისტემის არაერთ დაავადებას ახასიათებს, რაც ზოგჯერ ართულებს დიაგნოსტიკას. კალპროტექტინის ტესტით განვასხვავებთ ნაწლავის ანთებით დაავადებებს გაღიზიანებული ნაწლავის სინდრომისგან. რა არის კალპროტექტინი? კალპროტექტინი ანთების საპასუხოდ ლეიკოციტების მიერ გამოთავისუფლებული ცილაა. ის ნაწლავის ანთების მარკერია და საშუალებას იძლევა გამოვავლინოთ ისეთი დაავადებები, როგორიცაა კრონის დაავადება და წყლულოვანი კოლიტი. ტესტი ამცირებს ძვირადღირებული და ინვაზიური ტესტების საჭიროებას, ამცირებს გართულებების რისკსაც. ფეკალური კალპროტექტინის განსაზღვრა სრულიად უსაფრთხო, მარტივად შესასრულებელი ტესტია, რომლის რაოდენობრივი მაჩვენებელი ნაწლავის ანთებითი დაავადების გამოვლენის უტყუარი საშუალებაა. კალპროტექტინის რაოდენობრივი მაჩვენებელი კორელაციაშია ნაწლავში მიმდინარე ანთებითი პროცესების სიმძიმესთან. ტესტის ჩასატარებლად მიმართეთ სინევოს ნებისმიერ ფილიალს. კვლევა კეთდება განავლის ნიმუშით. გისურვებთ ჯანმრთელობას.